ვაშინგტონი მოსკოვიდან მომდინარე ახალ საფრთხეზე ალაპარაკდა. კაპიტოლიუმში საგანგებო შეხვედრა გაიმართა. კონგრესის დაზვერვის კომიტეტი კონკრეტულ საფრთხესთან დაკავშირებულ ინფორმაციაზე საუბრობს და რეაგირების მიზნით პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართავს. ადგილობრივ მედიაში გავრცელებული ინფორმაციით რუსეთი კოსმოსურ ბირთვული იარაღს ამზადებს, რომლის სამიზნე ამერიკის თანამგზავრები უნდა იყოს. მოგვიანებით თეთრ სახლში დაადასტურეს, რომ რუსეთის გეგმა ახლა შემუშავების ფაზაშია. ვაშინგტონი მოსკოვს კოსმოსში იარაღის განთავსებასთან დაკავშირებულ საერთაშორისო შეთანხმებას ახსენებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეროვნული უსაფრთხოებისთვის სერიოზულ საშიშროებაზე საუბრობენ. საქმე ეხება რუსეთის მხრიდან კოსმოსში ბირთვული იარაღის განთავსებას, რომელსაც შეუძლია იმ თანამგზავრების განადგურება, რომლებიც გადამწყვეტია ამერიკის შეერთებული შტატების სამოქალაქო კომუნიკაციებისთვის, ნავიგაციის, სამხედრო ოპერაციებისა და დაზვერვის მასალების შეგროვებისთვის. ნიუ-იორკ ტაიმსი წერს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აქვს შესაძლებლობა დაუპირისპირდეს ასეთ იარაღს, თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა აღნიშნა, რომ საფრთხე რეალურზე მეტად პოტენციურია. დღეს კონგრესის დაზვერვის კომიტეტმა მიაწოდა ინფორმაცია კონგრესის ყველა წევრს ეროვნული უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი საფრთხის შესახებ. მე ვთხოვ შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჯო ბაიდენს გაასაჯაროს ამ საფრთხესთან დაკავშირებული ყველა ინფორმაცია, რათა კონგრესმა, ადმინისტრაციამ და ჩვენმა მოკავშირებმა ღიად განიხილონ ამ საფრთხეებზე რეაგირებისთვის საჭირო ქმედებები. ეს არ არის აქტიური შესაძლებლობა, მაგრამ არის პოტენციური შესაძლებლობა, რომელსაც სერიოზულად ვეკიდებით. ველოდები, რომ მეტი გვექნება სათქმელი. ასე რომ დაელოდეთ. რა თქმა უნდა, ამ საკითხთან დაკავშირებით ვსაუბრობთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან. რუსეთისგან მომდინარე შესაძლო საფრთხესთან დაკავშირებით დღეს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა კაპიტოლიუმში საგანგებო შეხვედრა გამართა, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის სპიკერი მაიკ ჯონსონიც ესწრებოდა. თეთრი სახლის ოფიციალურმა პირებმა აღიარეს, რომ საქმე სერიოზულადაა, მაგრამ არსებობს გზები, რათა საფრთხე მასობრივი პანიკის გამოწვევის გარეშე შეაკავონ. ჩვენ გვქონდა ინფორმაციული შეხვედრა ჯეიკ სალივანთან. ეს არის ის საკითხი, რომლის შესახებაც ერთი კვირა ვიცით. ჩვენ შეხვედრის მოთხოვნა გავაგზავნეთ პრეზიდენტთანაც. ეს ძალიან სერიოზული საქმეა. რაღაც ინფორმაციებმა გაჟონა, ვარაუდი ბევრია. ის, რისი თქმის უფლებაც გვაქვს, არის ის, რომ ეს ძალიან სერიოზული საკითხია. მასში ჩართულია რუსეთი. ეს არ არის საქმე, რომელიც შეიძლება გადაიდოს. ეს არის ის, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ სერიოზულად და დაუყოვნებლივ უნდა ვიმოქმედოთ. შემიძლია დავადასტურო, რომ ეს დაკავშირებულია ანტისატელიტურ შესაძლებლობებთან, რომელსაც რუსეთი ავითარებს. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის სწრაფვა ამ კონკრეტულ შესაძლებლობებზე შემაშფოთებელია, არავის უსაფრთხოებას უშუალო საფრთხე არ ემუქრება. ჩვენ არ ვსაუბრობთ იარაღზე, რომელიც შეიძლება გამოიყენონ ადამიანებზე თავდასხმისთვის ან რომელსაც შეუძლია დედამიწაზე ფიზიკური განადგურება გამოიწვიოს. ჩვენ არ ვსაუბრობთ ამაზე საჯაროდ, მაგრამ ამ პოტენციურ საფრთხეს ძალიან სერიოზულად ვუყურებთ. კრემლი ამ ინფორმაციას უარყოფს და ბოროტ ფაბრიკაციას უწოდებს. რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ კომენტარს არ გააკეთებს ამ ინფორმაციის შინაარსზე, მანამ ვიდრე თეთრი სახლი დეტალებს არ გამოაქვეყნებს. ამაზე ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ, მაგრამ აშკარაა, რომ თეთრი სახლი ამით ცდილობს უბიძგოს კონგრესს და ამტკიცონ უკრაინის დაფინანსებისთვის კანონპროექტი. ეს აშკარა. ნახოთ, რა ხრიკებს მიმართავს თეთრი სახლი. რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების არსენალები ერთად იტევს მსოფლიოს ბირთვული იარაღის დაახლოებით 90%. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ კოსმოსური საფრთხე სავარაუდოდ არ არის ბირთვული იარაღი, არამედ მაღალი სიმძლავრის მოწყობილობა, რომელიც თანამგზავრებზე თავდასხმების განსახორციელებლად ბირთვულ ენერგიას საჭიროებს.